The Wall Street Journal is informed that Boeing 737 MAX-ზე მომუშავე ინჟინრებს ფრენის კონტროლის სისტემაზე მუშაობისას რამდენიმე იმ სენსორის დაყენება გამორჩათ, რომლებიც სისტემის ადრეულ ვერსიაზე მუშაობდა. ეს ადრეული ვერსია პირველად სამხედრო საჰაერო ტანკერზე გამოიყენეს და ის ყოველგვარი პრობლემის გარეშე მუშაობდა. სისტემა მრავალი სხვა სენსორისგან იღებს სხვადასხვა ინფორმაციას. როგორც გამოცემა სამ სისტემის მცოდნე პირმა შეატყობინა, სისტემის დანიშნულება ისაა, რომ პილოტის მიერ თვითმფრინავზე კონტროლის დაკარგვის ან არასწორი ქმედების შემთხვევაში ავტომატურად იმოქმედოს და თვითმფრინავის უსაფრთხოება უზრუნველყოს. მაგრამ 737 MAX-ზე ამ სისტემას მხოლოდ ერთი ან ორი სენსორი ემსახურება, რომლებიც თვითმფრინავის ცხვირის ნაწილის დახრას ზომავენ. შეგახსენებთ, რომ ინდონეზიაში Lion Air-ის და ეთიოპიაში Ethiopian Air-ის კუთვნილი Boeing 737 MAX-ის კატასტროფებში ჯამში 346 ადამიანი ემსხვერპლა.